ბათუმში ოფიციალური ვიზიტით მყოფი გიორგი კვირიკაშვილი მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობის პროცესს ადგილზე გაეცნო. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პორტა თაუერის რამდენიმე სართული დაათვალიერა და მშენებლებს გაესაუბრა. ამიერკავკასიაში ყველაზე მაღალი კომპლექსის მშენებლობა გეგმის მიხედვით ზაფხულში დასრულდება. პროექტზე 70 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. ეს არის მრავალფუნქციური საცხოვრებელი და სასტუმრო კომპლექსი, რომელიც 70 მილიონი დოლარის ინვესტიცია გახლავს და ეს არის ბრიტანელი არქიტექტორების მიერ შესრულებული პროექტი. თურქი ინვესტორი გახლავთ ამ პროექტში ინვესტიციების მთავარი მომზიდავი კომპანია და ძალიან სასიხარულოა, რომ ეს ობიექტიც ასევე წელს დასრულდება.